ესე იგი გამოვედით ცენტრალური ქუჩიდან ორი გზა გვაქვს. ასე შეგვიძლია სახლებით გავიდეთ და მეორე გზა ასე შეგვიძლია გავიდეთ და მივიდეთ დილით რო გამოვედი. ძალიან ბევრი ადამიანი ტრიალედა თამაშობდნენ და მოდი ჩვენც იქ მივიდეთ რა. ნუ უკვე წარმოდგენა შეგექმნათ ხო მეგობრებო, ეს არის მეივილის ცენტრალური ქუჩა, ეგრე მანქანა გადის, ისაც გავიაცած კაციშვილი არ იყო. გარშემო არის რაღაც პატარა ფაბრიკები, ეს ქარხანა, ჩვენი ქარხანა იქით არის, იქითაც დასახლებებია. არაფერი ისეთი საინტერესო ვერ ვნახე და გადავწყვიტეთ ახლა წამოვიდეთ აქეთკენ. მწვანე სივრცეა და ახალგაზრდობას ნახულობდი და ნახოთ აბა სწორად მივდივართ, არ მივდივართ. აი ხო თითქოს აი მიგდებული ადგილია ხო? ისა სოფელია, მაგრამ აი ბალახი, ეს ყველაფერი გაკრეჭილია. ეს ახლა ეს ადამიანს ხელი რო არ ქონდეს მოკიდული, ხო? ასეთი კოხტა არ იქნებოდა. ამხელა სივრცეს სულ ამას ახლა მოტივით ეს სულ მანქანით არის გაკრეჭილი. ეს კი არის ხო იცი? აგე თვითნავი ჩვენ ვთქვით. გამოვიარეთ ეს რეაქტიულ თვითნავს გავუარეთ გვერდზე და მივიდეთ აბა იმედია ამ ბალახზე რო გადავალ ბილიკი არცად არ არის და United States USA Air Force ეს ალბათ უფრო აბა ნახო წარწერა ეს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ რომ მოდიოდნენ რეაქტიული თვითნავები, ალბათ ის იმათი ის არის წარმომადგენელი 1 კაცი თუ რჩდებოდა. აბა რა წერია აქ ნახოთ. Republic Force 84 Thunderstrike Bird წერია. ეს 1953 წელს დადგეს ეს თვითნავი და მე ტექნიკური მონაცემები წერია. Flew attack ground support fission bombers ბომბჩენი ყოფილა. ბომბდამშენი თუ რა ბომბებს რო ესვრის სიჩქარეს არ ვითარებს, ნუ სიგრძე 27000 FPS მაქსიმუმ და 535 მეტრს არა 1900 უიმე 1900 მილს არ ვითარებს. არა ბოდიში რენჩი რა არის არ ვიცი 2000 მილზე გაფრინ 2000 მილზე ფრინავს რა დაუჯდომელი და სიჩქარეს არ ვითარებს 685 მილის საათში. ნუ მაინც ძველი თვითმფრინავია და ეს მონაცემები წერია. გუზები დაფრინა ვწავიდი ამ ბალახიდან. ეხლა ეს თვითმფრინავი რატოა ახლა? ნუ ალბათ ახლა მაინც ამერიკის ჯარის სიძლიერეს განასახია ეს. ნუ რეაქტიული ძრავა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს დაფრინავდნენ რა. 53 წელს. ეტყობა იქ რაღაცა ერთი ან ორი ბომბა ედოდა, გადაფრინდებოდა და დააგდებდა და მთელი ამბები. მაგრამ დიახ, არ გვაინტერესებს ჩვენ ომის ხალხი არა ვარ, ჩვენ ვართ მშვიდობის ხალხი, მაგრამ ცხოვრება, რეალობა რას იზავს? ცხოვრებისა და სამხედრო შეიარაღების გარეშე სამწუხაროდ თანამედროვე ცხოვრება არ მიდის. კაცობრიობას თავიდან უნდა სულ ომი, სულ ომობდნენ, სულ ბრძოლობდნენ და უბრალოდ ტექნიკა და საშუალებები სხვადასხვა. აი წავიდეთ ახლა იქ წავიდეთ. ძალიან ბევრი ბუზები და მწერები დაფრინავი და მოდი გავიდე აქედან. ეს მოჭილი ტოტები მოაქვს და იქით ყრია. რა ხდება არ ვიცი, თქო სპეციალური ადგილია სადაც მოჭილი ტოტებს აღაგებენ. წავიდეთ გავაგზავნოთ იქითკენ პარკი მეგულება. მოვიდეთ ამხელა pizza shop. კაციშვილი არ არის. ალბათ სავარაუდოდ ისე ყოველთვის მიკვის ხოლმე ასეთ ადგილებში როგორ აწარმოებენ ბიზნესს. ალბათ კვირაში ერთხელ ან დასვენების დღეს ან ზეიმების დროს ხალხი მოდის ალბათ აქ სადღაც და პიცას მიირთმევ, მაგრამ ახლა ამჟამად არაფერი არ მუშაობს. სულ მიკვის ხოლმე აი ხარჯებს როგორ ისტუმრებენ. აი როგორი ბიზნესია ეს. Sport bar. ხო, Friday, Saturday, closed. ესე იგი კვირაობი დაკეტილები არიან. ეტყობა სხვა დღეებში ძალიან ბევრი ხალხი მოდის. ეგ აწერია open
Tom Sports bar. ეს სპორტის ბარია. ესე იგი 21 წლამდე ასაკის უფროსი უნდა იყოს რომ შევიდეს, მაგრამ მუშაობს ორშაბათიდან შაბათამდე. დანარჩენ კვირადღეს ისვენებენ. აბა იქითკენ არის გასასვლელი, წავიდი აქედან. ასე ბალახი წავიდი. არა, მოდი იქ აწრე დავარყო. ესა, მაინც აი ეგ ლამაზი ხიდებია და საიდან დავარყო, მოდი ასე წრეს დავარყო, არ მინდა შენიშვნა მივიღო. ბატონი მოვიდა და რა ვიცი რა. წყობა პატრონია თუ რა ვიცი, არ ვიცი. ეს სიტყვით ცუდ დროსავად მოსულები მეგობრებო, კვირა დღეს, აი გუში რო ყოფილიყო, მე რამდენჯერ ვამბობ, გუშინდელი დღე რო ყოფილიყო, უფრო ბევრ რაღაცას ნახავდით. It's not working, yeah? In Sunday no working. Oh yeah, no, we're not open. Sundays and Mondays we're not open. Monday. And I'm truck driver and I have to rest close, standing here and working and see around what is going here. Okay, gotcha. No problem. I just didn't know if you need something. Thank you. დავიდან ის მე პატრონი მოვიდა, გადამიღო სურათი რასაკეთო და მე დამიძახე რასაკეთებ ახაო და მე ვთხარი ძოლი ვარ და მოვიდი შეინო პეთკი და ხო არა, კვირაობით ჩვენ აქ არ მუშაობთო, მარტო კვირის დღეებში. ხო ეგ არის რა, როგორ ჩვენ გავთვალეთ. მაგრამ უკან რო გავიხედე, აი ხო დილობიანად გამისტუმრა, მაგრამ მე დააძრო ეს ვიდეო და გადამიღო, დააფიქსირა ფოტოები. და რატო გააკეთე ახლა მაგრამ ეთყობა თუ რამე საეჭვო მოხდება რაღაცა უკვე დაფიქსირებული ექნება რომ წვანე მაისურში ადამიანი აქ შეინობდა და რაღაცა ფაქტები ექნება. მაგრამ ფრთხილები არიან ძალიან ფრთხილები. ასვიზავთ ამერიკა თავისი წესებია, თავისი კანონები. ახლა ამას გაუყვებით. ხო, უკვე ხვდები რაც ხდება. იქ ლამაზი საპარკო სივრცეა და ეტყობა დასასვენებლად მოდიან ხოლმე მოყავთ ბავშვები ისვენებენ და ის პიცერიას მაგას ემსახურებოდა. ჩვენ კიდევ გავაგზავნოთ მივიდეთ იმ პარკის სივრცეში და ასე თუ ისე ჩავწვდეთ პროვინციული ამერიკელების და კერძოდ ნორთ-დაკოტას მერვილის ქალაქის ასე თქვა ცხოვრებაში. შოვიდან ხედა უკვე რაღაც ოჯახები, ჯიპები და ბებია ბაბუებთან ერთად შვილიშვილები მოვიდნენ, ეთყობა ისინი და ახლა მიდიან. ჩვენ კიდევ აგერ გადაუხიოთ ჩვენი შემეცნებითი ასე თქვა მოგზაურობა. რა წერია ხა? In memory of your pioneer mothers. ვა. ეს პიონერები ვინც პირველად აქ მოვიდნენ, ამას ნიშნავს. აქეთ რა წერია? Big Goose River chapter of pioneer daughters. აი ცუდია რომ ისტორია არ ვიცი რა არის, რას ნიშნავს ესა? პიონერები ვინც ჩავთვალოთ ვინ პირველად მოვიდა აქა და აი თვისა ეს ისა. არის კაცი-შვილი არ და დილით რო გამოვედი იყო ხალხი და ეთყო რომ ემზადებოდნენ წავიდნენ ეთყო მიდიან ახლა ის მანქანაც რო ეს ახლა წავა ეს მალე და მიდია ვინმე შეხვდება ეს რა არის ეს პიონერი ესე იგი ვინც ომობდა ეთყობა ეს ამერიკელებს უყვართ ხოლმე ძველი იმები შენახვა და აქვია ამას საარტილერიო პუშკა ქართულად როგორ ზარბაზანი ისე მაინც ამის თრევა არ გინდა ეთქობა აქ უგრი ეს რა ვერ გავიგე ამის კონსტრუქცია აი ვერ გავიგეთ გავაგზავნეთ ჩვენი გზა ხო ნუ აი რეკრეაციული ისა აქვს რა გაკეთებული ამერიკელებს ხო უყვართ ხოლმე ზეიმების გადახდა რაღაც ყოველთვის და ეთქობა აქ იკრიფებიან რაც ასეთი ტყვა არის ბუნებრივი და როგორი მწვანე ის არის რომ სცენარეულობა ზემოდან
აქეთ რა ხდება? ეგ ფანტანიც არ გაკეთებული პერიოდულად ამოქესვარე. ეს მანქანაც წავიდა. და დილით რო გამოვიარე, აქ იმდენი ხალხი იყო, გამიხარდა რომ მეთქი გავივლით მეთქი, მაგრამ ვერ მოვასწარით. ბუზებმა შემჭამეს რა. ჯერ მანქანაში არ მყოფნის ხოლმე კაბინაში და ეხლა აქაც იმდენი ბუზები დაფრინავენ. ცოტა ხანი მოვითმენ და წავალთ. ეხლა სამხრეთი შტატი რო იყოს, ნიანგი ან რაღაცა ალიკატორი გამოჩნდებოდა და აქ რა უნდა ეხლა ალიკაცივა აქ. უბრალოდ ბუნებაა და ასე თქვა დასასვენებელი პარკად არის გაკეთებული ვილისთვის. ვაკეთებთ ხოლმე, მოდი რაღაცას ველოდებით, მაგრამ არ გამოგდის, მაგრამ ის რაღაცა რაც არ გამოგდის, გადავიყვანოთ კარგზე. და რომ დავიღალე და აი ამ სივრცეში უკვე ბუნებაში გავისეირნოთ და დავტკბეთ ამ მწვანე სივრცით. სულ მოვლილია, ნახეთ, ახლა ეს მანქანით არის გავლილი სულ. დაკრეჭილი. იქით რაღაცა მანქანას ხედავ. მეტყვი ვინმე მაინც იყოს კაცო, დამელაპარაკოს. ისე მაინც აი ბალახს რამხელა ის უნდა რა, რომ გადაკრეჭა, მე იყო მოვლილი რო არის, უკვე კარგად გამოიყურება და ეს რომ მიუშვა უკვე აჯოჯგული ცუდი რაღაცაა რა. ნუ ყოველ შემთხვევაში უვლიან ეს სადაც უნდა მოხდე ამერიკის ნებისმიერ შტატში, აი ბალახი მიგდებული არა. მე როგორც ვიცი, საერთოდ ეს ტერიტორია ვისიც არის, ვისაც ეკუთვნის, ხო? თუნდაც აი გაქვს სახლი და წინ ბალახი გაქვს, ხო? და თუ არ გაკრიჭე და თუ ისეთი კაი ფორმაში არ მოიყვანე, ქალაქი ან დასახლების გამგეობა გაჯარიმებს რა. ეხლა არ ვიცი ეს ძალით ხდება თუ არა ძალით, მაგრამ ფაქტია მე წავიკითხე რომ ნებისმიერ შტატში თუ შენ ბალახის რა ქვია საფარი არ აქვს მოვლილი, მაგაზე თავისი ჯარიმებია. ნუ თავისთავად ეხლა ეს ალბათ ქალაქს ეკუთვნის, ქალაქი კრიჭავს, მაგრამ უკვე ვინც თავის სახლის გარშემო იმათაც როგორი გაკრეჭილია ხო ბალახები. ეს წესია ასეთი. ნუ ეს რა არის ფრენბურთის სათამაშო. ეს ალბათ ბავშვები რო პატარა ბავშვებმა რო ითამაშოს სათამაშო მოედანი. და Island Park Shelter. ესე იგი კუნძულის park shelter. ნუ აქ ალბათ რაღაცა ხო იცით ამერიკელებს როგორ უყვართ ხოლმე ეს კორპორაციული რა ქვია იმას დღესასწაულები ან ზეიმობა და ეთყობა აი მაგიდებია და კომპანიას თუ უნდა რაღაცა გადაიხადოს რაღაცა, მაგრამ ხო, ნუ ეს აქ ბუფეტია, კვირას დღეს ისვენებენ და ან ამას დაიქირავებ რესტორან. მაგიდებია და ლაპარაკი კი უყვართ ამერიკელებს. რო აკლიათ ურთიერთობის დეფიციტი რო აქვს, შაბათ-კვირას ეთყობა აქ მოდიან და არირია მერვილის მოქალაქეები მოდიან აქ. აგე სამწვადია ბარბეკიუ, არითელი ამბები რა. უბრალოდ ჩვენ მოვედით ცუდ დროს. მანქანაში ზიანი ცეთ გოგოზის და ლაპარაკობენ, აბა წავა ესეც. აქეთ რა ხდება არის და იქიდან რომ მოვდიოდი, ერთი ძველებური სახლი იდგა და მოდი იქამდე მივიდეთ. ადრე რომ სახდებოდა ხალხი აი ძველებური ხის სახლია და იქ მივიდეთ რა ხდება. ნახოთ. ესეთი ადგილებია, ალბათ ვიჩრო გოგო შეუყვარდება, როცა მიდის სასიყვარულო ურთიერთობები. საწამოიყვან ახლა იქ ხარ ატარებ ქალაქში და მოდი ხართ აქა და საუბრობ სიყვარულს უხსნით. ესეთი რომანტიკული ადგილებია და გააჩნია ახლა ადამიანს როგორი ფანტაზია აქვს. ცუდი ადგილი ნამდვილად არ არის.
თუ მუშაობაზე და ფულზე ხო არ იფიქრებ და მით უმეტეს ისეთ მომენტში, როდესაც ოჯახის შექმნის ამბავი ხდება, უბრალოდ სიყვარული ხდება. ცუდი რომანტიკული ადგილი ნამდვილად არ არის. ისა ნამდვილად არის რომანტიკული ადგილი. ეგე დავინახე ეს სახლი და მივიდეთ იქამდე. ას ვაკეთებთ მეგობრო, ვითვისებთ პროვინციული ქალაქის ასე თქვა დასასვენებელ ადგილს. 1820 კაცი ცხოვრობს მერვილში. შეიძლება პორტლენდიდანაც მოდიან იქიდან ხო არის კიდევ დასახლება ხარ უნდა წავიდეთ თვითონ სადაც უნდა ავიღო. იქიდანაც მოდიან. აქ რა ხდება ეს? აშკარად რაღაც სათამაშო მოედანია. პატარა ჩოგბურთის ისა, ამას გააგორებენ სიტყვაზე, ასე. ამას გააგორებენ და პატარა საჩოგბურთო მოედანია რა. ასე ბადე. და შეგიძლია გამოაგორო. ხარ დავიწყებ. ვაი, მე არ წავახციებ. დააყენებ აგერ შუაში და პატარა საჩოგბურთო მოედანია. საინტერესოა ეს ხელოვნურია თუ ბუნებრივია? ალბათ ბუნებრივია. ამას ეცად ხო არ ამოთხრიდე. შენ ამოთხარეს თვითონ სპეციალურად. ხა იქ რომ მივალთ, იქ წავიკითხავთ რა ხდება. ხომ არ დაიღალეთ მეგობრებო. ზოგიერთი ჩვენი მაყურებლებისთვის ისეთი ექშენი არ არის, მაგრამ ჩვენ სტილს მივყვებით. ყველაფერი ბუნებრივად და ნატურალურად. გვარი მომზადებისა და წინასწარი დაგეგმილი პროგრამის მიხედვით. მივდივართ ჩვენ ვაჩვენებთ იმას, რაც არის, როგორც არის. და თავისთავად ჩემ ასას გიზიარებთ და თქვენც გიტოვებთ თქვენ ას და შტაბეჭდილებების გარემოცვაში, თქვენი შტაბეჭდილებების გარემოცვაში. ეხლა რა ხდება? აგერ არის პარკი და რუკაა და შევხედოთ. გავიგეთ ესე იგი პიონერ პარკი და აღწერილია სად რა არის. ეხლა Rock Garden, ეს ჩვენ ვიყავით, ეს ტენისის ისა პიონერ, ესე იგი Log School House built School House, ესე იგი 1873 წელს ააშენეს. და წაიწუთით, კარგად წავიკითხო და გეტყვით. აქრე given element. წავიკითხე ხა მეგობრებო და გავერკვიე. ესე იგი, ისტორია თავი დროზე ხო პირველი გამომყვანები, ვინც გადაწყვიტა აქ დასახლებული იყო, პიონერებს ეძახიან, ხო და აი მათ სამახსოვროდ ასეთი გუბერნატორი ყოფილა given by Elmer Brungadale. აი ეს აგერ იქ სავარაუდოდ ალბათ ის არის. და თავის დედას ყველა როგორ არის given by Elmer Brungadale in memory of his mother, Mr. Hute Margaret Brunze all pioneers mazas. ესე იგი თავის დედას უძღვნა ეს პარკი, აჩუქა და დედამისის სახით ყველა პირველ გამოყვანილ პირველი დასახლებულები არიან, იმათ სამახსოვროდ შექმნა ეს ასე თქვა პარკი. ესე იგი დედას აჩუქა ამ გუბერნატორმა რა. და აქ მე ხატია რა არის, სად რა არის. ჩვენ სადა ვართ, სად ვიყოფებით, ოპეგრია. ხო, აგერ არის ეს კარები და ოკადრი, როგარდენ, ოპაგრაფ, ერგარდენ, given master John Nemanis. სხვადასხვა ადგილებია, ასე დასასვენებელი და საერთო ჯამში გავიგეთ, რომ ამ გუბერნატორმა თავის დედას აჩუქა აი ეს ტერიტორია და ყველა თავისი დედის სახით ყველა დედას პატივისცა, ვინც პირველი როგორ ვთქვათ, ვინც პირველად დასახდა ამ ადგილებში რა. დამპყრობლებით ხო, ასე ვთქვა, დამპყრობლებით პიონერები რა, ვინც პირველად მოვიდნენ აქ და დასახდნენ და აქ დაიწყეს ცხოვრება. თავისთავად ახლა ყველა ემიგრანტ და ყველა მომსვლელს თავისი მიზეზი ქონდა
უმეტესად რომ ყველას უნდა კაი ცხოვრება და შეეცვალა თავისი რა ქვია ფინანსური და ცხოვრებისეული რეალობა. აგერ ამას ამ ბორსონის ძეგლიც ადგას. მის აპატივცემლად აბა წავიკითხოთ ჯონსონ, არა, ბი ჯონსონ. წავიკითხოთ რა ხდება. ეს ჯონსონი, ეს ჯონსონი ყოფილა პოეტი, ნორვეგიელი პოეტი, რომელიც ნობელის პრემია აუღია 1909 წელს. ამბობდი რომ ისე გუბერნატორი მეთქი, არა. Road Norwegian National Anthem, Javi Elker დეტე არ ვიცი, ეს ბრონსონი, არ ვიცი ეს უნდა წავიკითხო ვინ არის. B. Johnsoni received Nobel Prize for Literature 1903 წელს მიუღია ნობელის პრემია. Norwegian National Anthem and Javi Elker დეტე Lander is in love with land. და მე ნორვეგიელები ხო მე ხო გითხარით აქ ნორვეგიელები და ჩილოეთის ევროპის წარმომადგენლები ცხოვრობენ და მე აქ გადმოსახლებულა და დედამის აჩუქა ეს მიწა და ამ მიწაზე ესეთი პარკი გააკეთეს. მემორი ესე იგი მაინც ხო მოდიოდა ეს ხალხი კვდებოდა, სახდებოდნენ რა მთელი ამბები ემიგრანტული ცხოვრებას ეწეოდნენ. ესეთი ისტორიის მოწმენი გავხდით. აბა იქით რა ხდება? ეს ქვები სასაფლაო ხო არ არის? ესა. Dedication we dedicate state of Kitru Elmar Blondale family memory of the pioneer mother of his community. ეს 1974 წელს დადეს ეს მემორიალი, სადაც აღნიშნავენ რომ ამ ბრონდენმა ამ პოეტმა კაცმა თავის დედას აჩუქა ეს ტერიტორია. და აქით რა ხდება, აი პირველი ემიგრანტები როგორ სახლებში ცხოვრობდნენ, ამერიკის ისტორიას რო გადახედავ ხოლმე, ან და თუ აი როგორ მოდიოდა ხალხი, მაშინ არც ტელევიზორი, არც კავშირის საშუალება ამ სიცივეში არ გინდა დასახლდე და აი რა ხდება, აბა რა წერია In memory of nation Helfer Barden Hazel Hayes Chase Marian Chase Wolf. Ama შეგვიძლია შევიდეთ. ოპა. აი წამოდი რა მიწაში, სიცივეში, ახლა ზაფხულია, ცხელა და ისა და ზამთარში არ გინდა ამ სახში. ეს ნარჩენებია, ეთყობა ძველი, ალბათ 200 წლის წინანდელი ისინია. პანჩარა. საერთოდ რა არის იმ მეგობრებო, აი ამერიკელებს ახასიათებთ აი ყველაფრისგან ისტორიის შექმნა. ეხლა მე ხშირად მithქვია ხოლმე რა, ეხლა ჩვენი ისტორია და ჩვენი როგორი სავსეა ისტორიით და იმეები და არაფერი მოსაგონი არ აქვს და კელები ნებისმიერ ოღონდ მიზეზი მიეცი და უცბად ისტორიული იმას ქმნიან რა. ეხლა რა ძველი სახლია და ამისგან უცბად მუზეუმის ექსპონატი გახადეს. ყოველთვის აი ნებისმიერ ადგილას სადაც არ უნდა მივიდეთ, მე ჩვენ შეძლებს დაგვარად ხო ახერხებთ ხოლმე ან მუზეუმში შევიდეთ ან რაღაცა, ყველაფრისგან ქმნიან ისტორიას. და ჩვენ კიდე ჩვენ ისტორიას ისე კარგად ვერ ვუვლით და პირიქით ზოგი ჩვენ ისტორიას გვართმევს, იჩემებს და ასე შემდეგ. ჩვენი განათლები, ჩვენი მონდომებით ჩვენ მაინც გამოვასწორებთ და ჩვენ ისტორიას უფრო კარგად შევაფასებთ. იმიტომ აი ზოგჯერ მეშლება ხოლმე ნერვები კი აი სომხებმა ხო იციან ყველაფერზე ჩვენია, ვაი, ნახევარი თბილი მაგათი აშენებულია. ეკლესიები ათონისთვიდან და იქ ყველაფერი მაგათია, ვარძია მაგათია. ჯვარი მაგათია. აი ხო ხტებით ისკენ მიყვავს საუბარი რომ ცოტა უნდა ფხიზლად ვიყოთ რა და რაც მართლა ჩვენია, იმას სვანო გვედავება და უბრალოდ ლაპარაკშიც ნუ ეჩხრებიან რა. აი თვითონ ამერიკელებიც რა 200 წლის ქვეყანა აქვს და
ამდენ რაღაცას უფრთხიდებიან და როგორ უფრთხიდებიან თავის ისტორიას. აქეთ ახლა რა ხდება, რამე არის საინტერესო. ცუდია რომ ხალხი არ არის. დილით მე ხო გამოვიარე ასე წამოვედი ხო? და რომ შევამჩნიე. მაშინ კი გავიფიქრე, მეთქი აქ უნდა მოვიდე მეთქი და იმდენი ხალხი იყო, ბავშვები თამაშობდნენ, დარბოდნენ, იყო ჟრიამული მთელი ამბები, მაგრამ კვირა და მერვილის დასახლება და მოსახლეობა ემზადება უკვე შემდეგი სამუშაო კვირისთვის. ხტები რა დანიშნულებაა, ამიტომ აქაც ვნახე, იქაც ვნახე. მივიდი ახლოს. ეს ვერ ხტები. საინტერესოა. ავსტრიელებს ნომერიც ატებს. იქითა შორსაც არის აქ. ეს ხო არის აქ, იქითაც არის. რას ნიშნავს აზე? მანქანაც გავიდა იქიდან. მეორე ჯიპიც მოდის ალბათ ისიც გამოვა ამ პარკიდან და ყველამ დატოვა ეს პარკი. მარტო ჩვენ დავდივართ. ეხლა საფუში აქ ამიდია, მაგრამ ეხლა აგვისტოა, ერთ თვეში აქ უკვე სიცივე თოვლი და დისკომფორტი იქნება. ცხოვრობს ხალხი. არაფრიდან თავის ზეიმს აკეთებენ და აი საერთოდ რა მაგარია რა, აი ადამიანი სწორედ ადამიანებს ხო წუწუნებთ, ეს არა გვაქვს, სულ მიზეზები გვაქვს, რომ რაღაცა დავაბრალოთ ჩვენი წარუმატებლობა და ჩვენი ცუდი მდგომარეობა სხვას. მაგრამ არიან ადამიანები, რომ აი რაცა გაქვს, იმისგანაც ზეიმს და სასიამოვნო სიტუაციას ქმნი. სიდედრი, ჩემი ტატიანა ესტატონა. აი ძალიან ისეთი ძიმე ცხოვრებაა გავლილი, მაგრამ ყოველთვის თავის შვილებში ყოველთვის ცდილობს რაღაც აი დაბადების დღე არის, რაღაცა ზეიმია. შეიძლება კონდეს სხვა საჭმელი ან დიდი მწვადები და რაღაცე, მაგრამ რაც აქ ის პატარა ისე კოხტად, ისე ლამაზად გააფორმეს ხოლმე იმ სუფრას და იმას. გიხარია შეიძლება არ შეჭამო ბერი, მაგრამ აი უბრალოდ კარტოფილისგანაც ისეთ ლამაზ რაღაცას გააკეთებს, ისეთ ამ ტორს გააკეთებს და ჩვენ გვიხარია ჩვენ ათესავებს, იძეებს, ძოლისდებს და ყველას გვიხარია, რომ აი ზეიმი რომ მოდის, რომ შეიძლება დიდი რაღაც სასწაულის სუფრა არ გაიშალოს, მაგრამ რაც გაიშლება და რაც დაიდება მაგიდაზე დიდი ზეიმის განწყობას გიქნის. რატო თქვი ახლა მე ეს, რომ აი არიან ადამიანები და ჩემი სიდედრის ტატიანა ესტატონის სახით, აი მე რასაც ახლა ვხედავ აი ამერიკაში რასაც უყურებ, ცდილობენ ყველა რაღაცისგან ზეიმი და რაღაც საზეიმო სიტუაცია შექმნა და აი მომენტია რა. და მასეთ ხალხს გაუმარჯოს. რომლებიც არაფრისგან საზეიმო სიტუაციას ქმნიან და უბრალოდ ქმნიან კარგ განწყობას, რომ ადამიანებმა მიიღონ დადებითი ემოცია და დადებითი ცნობებით განაგრძონ ცხოვრება. ჩვენს აგერ მეგობრებო, ეხლა თავისებური ვიდეოა, მაგრამ მაინც რაღაცა მივედით იქითკენ, რომ არაფრისგან უნდა შექმნა რაღაცა ლამაზი განწყობა, ლამაზი სიტუაცია და ლამაზი გარემოება. ეს აქ რა ხდება? ედისონის მემორიალ ეს ვიღაცამ შეწირა ეს მაგიდა. ასია თუ ისია, მაინც ადამიანებმა ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ კარგი განწყობა შეუქმნათ ჩვენ თავსაც, ჩვენ გარშემო ადამიანებსაც და ასე შემდეგ. ვიცი ახლა როგორ მეც შევეცადე, რომ თავისებური განწყობა შემექმნა, გამომივიდა თუ არ გამომივიდა, მაგრამ მე შევეცადე, რომ ლამაზე და ეს სიტუაცია, რასაც ქვია, რომ ახლა ამერიკეთა
პოეტმა კაცმა თავის დედას აჩუქა ეს ტერიტორია და მოხდა ეს 100 წლის წინ, რამდენი წლის წინ და იმ ნაჩუქარი დადებითი ემოციიდან გამომდინარე, ამ პარკიდან გამომდინარე, ადამიანები ღებულობენ დადებით ემოციას. ალბათ ცხოვრების აზრიც ეს არის. ისე გვეცხოვროს, რომ ერთმანეთს დაუტოვოთ კარგი მოგონებები და უბრალოდ კარგი ემოციები. კარგით მეგობრებო, დაგემშვიდობებით, იმედია შევხვდებით შემდეგ საინტერესო ვიდეოებში. კარგად.